ექსკლუზივი სიმღერა სახელწოდებით Facebook. რატომ? ეს ტექსტი ეკუთვნის. ხო. იდეები გვაქვს ეს. კარგი. იდეაც რომ თვითონ მუსიკა რაც იყო. Mancho-ს გაუჩნდა იდეა, ანუ Mancho, მანანა გურგენიძე. ჩვენ Mancho-ს ვეძახით. არის ჩვენი პროდიუსერი. ამასთანავე ტექსტების ავტორი ჩვენი მუსიკის. დიდი სიამოვნებით დაგელოდებით. და ჩვენი დამახასიათებელი ერთი რაც იქნება, იქნება ყოველთვის ინგლისურ და ქართულ ენოვანი ის, რომ ქართულებიც რა მუსიკა დემო ქართული ენა სინამდვილეში დემონებს ფაქტორს არას არანაირად არ აკვირდებს რა. ნიუტონი რაღაც ახალს მოასწავებს, რაღაც ახალ ენერგიას, ახალ შემართებას. ჩვენი ლოგო შექმნა, cover photo და რომელიც მეორე სიმღერას ეკუთვნის გადაღებას. ეს არის გიგა კიტია, ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი ადამიანი, ვისაც შეხვდება. დიდი მადლობა. შემსრულებელი ადამიანური გამძლე ამტანი ასე ეგარი